Mătam și de vă mulțumesc pentru că s-a zbucat de vă, pres, visau vreo trend. Ertetim nici nu l-au nisat, deci ne trebuie să aibă trei și să aibă rogori țaris, gama schidvis dogmatim, rogori amisi, marte bulim, sahe, artimatite bulim, sau le pistan ahmad, te rogori, ahali concepție, vikna, mogonili, polo, sau cum ne epșim, da, romulimat, მისნა დაისახა ერთადერთი მართებული სწავლების სახეცვლილება და ჩანაცვლებაც კი. ჩვენ საუბრობთ გამოსყიდვის დოგმაზე, როგორც ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საღვთისმეტყველო საკითხზე, რომელსაც თავისი მნიშვნელობა გააჩნია როგორც ქრისტოლოგიური, ისე სოტერიოლოგიური თვალსაზრისით, ანუ ცხონებისთვის მას უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს. Tu sad mohta da rogor mohta kacobliobis gamoxsna Khristes mzqveblis Golgotis mie. Chven es ert mishnolovnat vitsodit me 20 saugunembe rom eklesias gaachnia gamoxsqitvis dogmati romelits chamoqalibda im periodshi rodesats netari Augustine atsarmovebda polemikas pelagianelebtan da amas moqva shemdeg Kartagelis ადგილობრივ, რომელმაც ავტორიტეტული მნიშვნელობა მიიღო კრებაზე და განსაზღვრებები სწორედ პირველ ყოვლისა იქ ჩამოყალიბდა, ანუ პელაგიანელობა ამბობდა, რომ ადამიანის ცოდვის კვალი ადამიანის ცხოვრებაზე არანაირად არ მოქმედებს, რომ ადამიანი არის თავისუფალი და სრულფასოვანი ინდივიდი, რომ მისი დაზიანება არავითარ შემთხვევაში არ მომხდარა, რასაც ეწინააღმდეგებოდა ნეტარი ავგუსტინე და ყველა წმინდა მამები, რომლებმაც დაადასტურა ერთმნიშვნელოვნად მართლმადიდებლური დოგმატი. ეს დოგმატი შემდეგ იქნა მიღებული, ანუ რეცეფცია გაიარა, ასე ვთქვათ, მესამე მსოფლიო საეკლესიო კრებაზე, სადაც აღნიშნული იქნა და ფაქტიურად შემდეგ მომდევნო კრებებზეც ყველგან პელაგიანელობა, როგორც ერთ-ერთი მძიმე ერესი, იქნა აღიარებული მთელი სისავსის მიერ. ამის შემდეგ ჩვენ ვხედავთ, რომ აღმოსავლეთის პატრიარქების ეპისტოლეშია დადასტურებულია სწავლება პეტრე მაგილას აღსარებლობაში არის, რომელიც ერთ-ერთი ავტორიტეტული სახელმძღვანელო გახლავთ მართლმადიდებელი ეკლესიისა, იქაც დადასტურებულია ეს სწავლება. ამის შემდეგ ჩემო ბატონო წმინდა ფილარეტ მოსკოველის დროზდოვის კატახიზმში არის ეს მოთავსებული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის დოგმატური ღვთისმეტყველება მაკარისა, ბულგაკოვის მოსკოველი მიტროპოლიტისა, რომლის დოგმატური ღვთისმეტყველება მთლიანად აგებულია, შეიძლება ითქვას, აი მართლმადიდებლურ წყაროებსა და ჩარჩოებზე დაყრდნობით, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ ახლა. მაგრამ მეოცე საუკუნიდან, როგორც გითხარით, ეგრეთ წოდებულმა ახალმოხტისმეტყველებმა, ჩვენ მათ პარიზელებს, ანუ პარიზის სკოლის წარმომადგენლებს უწოდებთ, ერთი სიტყვით შეგვიძლია მოდერნისტებიც კი უწოდოთ, რამოდენიმე გამოსყიდვის თეზაზე ალაპარაკდნენ. ანუ საუბარი იმაზე აღარ არის მათი მხრიდან, რომ მხოლოდ და მხოლოდ გამოსყიდვის დოგმატი თითქოს და წარმოადგენს იმ ძველ ტრადიციას და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ერთად და ერთმნიშვნელოვნად ჭეშმარიტ სწავლებას, რომელიც ჩამოყალიბდა სწორედ აი ამ პერიოდებში, რომელზეც გესაუბრეთ. ახალი ღვთისმეტყველების აზრით, როგორებიც არის მაგალითად ლოსკი, ფლოროვსკი და სხვები, ისინი მიიჩნევენ, რომ ეს არ არის ერთადერთი გააზრება ამ გამოსყიდვის თეორიისა, არამედ არსებობს რამოდენი და მე ერთს უწოდებენ ზნეობრივი თეორია, რომლისგანაც ჩამოყალიბდა ზნეობრივი მონიზმის ერესი. ჩვენ ამის შესახებ ადრე ვისაუბრეთ, ორიოდე სიტყვით კიდე შევეხებით, და მეორე ორგანული თეორია, რომლის მომხრეებიც გახდნენ
Storet este armat din Levi, vinsit cu ita, șem de cucuet, anacenii moderniști. Ჩვენ ამ თეზებზე იმიტომ ვამახვილებ დღეს ყურადღებას, რომ სამწუხაროდ თავად საღვთისმეტყველო სიბრტყე, თქვათ, უკვე არასწორი მიმართულებით მიდის და ორგანულ თეორიას, რომელიც მე-20 საუკუნეში იქნა შეთხზული, აი ამ ეგრეთ წოდებული მოდერნისტების და ახალი პარიზელების მიერ, აი ეს წავლება ცხადდება მართლმადიდებლობად, ხოლო ის, რაზე ჩვენ ვისაუბრეთ, რომ წმინდა მამებისეული დოგმატური განსაზღვრებით ჩამოყალიბებული საუკუნეებით გამოცდილი გამოსხივების დოგმატი თითქოს არაფერს წარმოადგენს. შინაარსი ამ სწავლებებისა მოკლედ ესეთია, რომ აი ამ იურიდიულს უწოდებენ ის, რაც მართლმადიდებლურია და ვიცით ჩვენ, რომ გოლგოთაზე მოხდა გამოსყიდვა კაცობრიობისა, ზნეობრივი თეორიის თანახმად პირადესი მნიშვნელობა ენიჭება თანაგრძნობით სიყვარულს, ანუ ანტონ ხრაპოვიცკი, რომელმაც ჩამოაყალიბა ეს ზნეობრივი თეორია და ზნეობრივი მონიზმის ერესის სახე კვალიფიკაცია მიენიჭა მას, ის ამბობდა, რომ მართალია იყო ჯვარცმაო, მაგრამ ფიზიკური ტანჯვა არაფერია იმასთან შედარებით, რაც ქრისტემო აი ამ სიყვარულის თანაგრძნობითო გეცემანიის ბაღში გაიარა. ანუ აქ საღვთისმეტყველო უკვე სერიოზული სპეკულაციები იწყება მოდერნისტების მხრიდან, ისინი გოლგოთის მსხვერპლს უკვე ასე თქვა თავისი ჭკუით აბათილებენ და ფიქრობენ, რომ ის გადაიტანონ უკვე სხვა სიტყვაში და მას უფრო ეთიკური მნიშვნელობა მიცენ, ვიდრე მსხვერპლგაყეფითი. ანუ ქრისტე ხდება ერთგვარი უბრალო მაგალითი ცხოვრებისა და არამხსნელი სოფლისა. ფაქტობრივად გამოდის ის, რომ ადამიანს თუ გადავიტან ჩვენ მხოლოდ კაცებაზე და თანაგრძნობით სიყვარულზე, მაშინ გამოხსნა თურმე შეუძლია თავისი თავის გამოხსნა რეალურად ადამიანს თვითნებურად და თავისი ნებით, იმიტომ რომ ეს ნება მათი აზრით არ არის დაზიანებული, როგორც ამას პელაგე ამბობდა, ადამის ცოდვის შედეგად. ანუ სახეზე გვაქვს რეალურად ნეოპელაგიანელობა, როცა ადამიანი თვითსრულყოფადი სახე და თვითსრულყოფადი პერსონად გვევლინება. და მეორე ორგანული თეორია, ამან უფრო გაშალა ასე ვთქვათ თეორიის ფარგლებში ფრთები და ამბობენ, რომ არამხოლოდ გეცემანია, არამედ ქრისტეს მთელი ცხოვრება განკაცებიდან ამაღლებამდე არის გამოხსნა. ანუ მათ კონცეფცია კიდევ უფრო ფართომასშტაბიანია იმ გაგებით, რომ გოლგოთის მსხვერპლი პირდაპირ ცხადდება იურიდიზმად და საშინელ სქოლასტიკად, დასავლურ ტყვეობად, რომლის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებოდა თურმე ნეტარი ავგუსტინე და ნეტარი ავგუსტინეს ზეგავლენა მოხდა მთლიანად კაცობრიობაზე, მთელ ეკლესიას მოედო და წმინდა მამებიც ამით იყვნენ თურმე დაზიანებული აი ამ საშინელი ცოდვით, რომ არასწორად ვიწრო გაგებით ესმოდათ ეს გამოსყიდვის დოგმატი და მათ უფრო ესე კომპლექსურად ფართოდ ესმით ეს დოგმატი და სინამდვილეში შედიან აბსტრაქციაში. და ახლა ჩვენ ვიტყვით, რატომ აკეთებენ ამას. Ну, ნეობრივი მხრივ ჩვენ რაც ვთქვით ამ ორგანული თეორიის მომხრეებისთვისაც მართალია კარგია იმდენად ამდენადაც იურიდიულს ეწინააღმდეგება, მაგრამ ეს ორგანული თეორიის გამოსყიდვის ორგანულ თეორიას საუბრობ ჩვენ. თანახმად ესეც არ არის საკმარითი, უფრო ფართომასშტაბიანი შეტევა უნდა განხორციელდეს მართლმადიდებლურ დოგმატიკაზე, ცნობიერებაზე, იმიტომ რომ ის უნდა იქნას ჩანაცვლებული ახალით, აი ამ ეგრეთ წოდებული ორგანულით, იმიტომ რომ მათთვის გაუგებარია ეს კავშირი, რაც ადამიანის ცოდვასა და გამოსყიდვის მსხვერპლს შორის არსებობს, ეს მისტიკური კავშირი, რომ ერთი მეორის გარეშე რეალურად არ არსებობს, იმიტომ რომ
Ruaxne, ține-i că situația la toa că te binam aslom, Adam i sodom, țin, martmen de bălăbi, asevam, obtrom, tazia, na, da, e ține-i mogoni liarari, da, e saris, eclesii, staule, da, paule, mociculis, stăm, uedă, zogadat, eclesii, șvilis, staule, barom, tazia neba, mohta, na, Adam i sodui ședegat, da. Aram chorot zneobrevi plankshi, aramet iuridiuli tatsa setkvat, anu danashaulia chadenili khtis tsinashe. Magram zoret ai es aghizianet mat es iuridiuli sakhe, romelits realurat tsminda tserilshi, tsminda mamebis tsavlebashi, dogmatikashi aris faktobrivat dominirebadi, amisi ugulebel qopa surt da rogura că te binam, slom, titurme, codva, ara, danașaul, iahtistinași, ara mecneule, pa, romelici cu neba, eclesiași. Anu, gamoschidvis dogmati, arsevita, caciru, araris, aiam gage, bitrumel, saci, cien, vambu, trum, martmati, debluria, imitom rom, adamianim. Martalia sneulia, magram, izgani gurneba. Masacir deba, am șemtuhovași, natlis rebat, nahepi da pericapșiri sadmidis, încuen, uaboptrom, eclesia, soret adamis, sodvis, miteveba, teba, natlis rebis meșeobit, anu, ahali adamis, Christes camocenit, hom, da, misim scolgahepi, da, șemtek eclesiis, staulebis, da, saidumlobebis, tatgenit, de damitaze, ce gvezleva, schonebis, sașualeba, atmaunda, da, auzilebele piroba, misi aris, natlizreb, anu, natlizreb, ce gvezleva, adamis, sotu, esaris, ahiere, bulim, martman de bulim, saule. Magram nachet rogotski moatslia iam saputzvels ta saputzvels mashin gamodis tu adamis tsodva araziyanebs adamianis bunebas da araris rogots pavle mociculi ambobs rom adamshi qvelam shevtsodet da es aris tavari problema rom ais gamoxsna katsobliobisa moxta Christes mier soret rom aiam adamis tsodvis ara gamo imito rom man teli katsobrioba adamshi viqavit mashin da adamianis buneba daaziana da gamoxsnis sqveplit da natlizrebis mesheobit xteba amis gamoxsna magram tu adamis tsodva shi chven braleulebi ar vart rogots amas tanamedrove modernistebi ambobin rom adama tsoda merashvashi var kho aseti ugunuri terminologiebi romelis gavtselda tanamedrove samqaroshi da amas soret parizelebi sapuzlebi aks da meindorfisa da sqvebis chven ხედავთ რომ ამითი სურთ თლიანად ეკლესიის სწავლების ფუძის მოშლას. Ანუ თუ არ არის ადამიანის ცოდვა ასეთი მნიშვნელოვანი, თუ მას არ ჭირდება გამოხსნა, თუ ნათლისღების დროს ჩვენ აი ამ ცოდვის პატიება არ გვეძლევა, მაშინ რა თქმა უნდა საშუალება ცხონებისა ყველას ეძლევა, ვინც აი ამ ადამიანის ცოდვაში არ არის დაზიანებული. Anu mati azrit tu bavshi ibadeba tsmindat a ese amoben dges da magalitat iseti gamocheni ftismetqel rogorits aris ioroteos vlakhosi is ambobs ro bavshi dabatebidan tsminda da mas arjideba natlizgeba aramit natals imitom iqebs rom eklesiis tsevri gaxteso ftebit konceptsia saitken midis anu natlizrebis arsis, anu gamomsqidveli msvqerplis arsi, rom adamis datsemis shedegat chveni datsemuli bunebis gamoxsna moxtes da amisi gantsminda da gambana da miteveba soret natlizrebis meshveobit xteba, am arsis chamoshla xteba. Anu ak midis iseb sakitqi ke kartagenis krebamde, romelnats ertmishnelovnat cha moaqaliba, rom autsilebelia adamianisatvis natlizreba. Imitor mesaris meoreshoba, imitor mesaris gamomsqidveli msvqerplis uaglesa tavari sakvanzo, ese tvkat tsireuli sagitxi. Ai amas ertzvian, tsmanda danu am teoriebit da chven unda vitsodet rom arsebitat saqtismetqvelo saputzlebi tu gvinda rom iqos martebuli da stori, ak ertad erti
გამოსავალი არის. Მათი მხრიდან აღიარება იმისა, რომ ეს ეგრეთებული იურიდიულად სახელდებული გამოსყიდვის თეორია სინამდვილეში არის ერთადერთი მართლმადიდებლური თეორია და დოგმატი შემოწმებული საუკუნეების მიერ, ხოლო მათი მოგონილი ეს ნეობრივი და ორგანული თეორიები, რომლებზეც ჩვენ ახლა წერთ და ამას თქვენ იხილავთ ჩვენს გვერდებზე და საიტებზე. ეს არის მათი ფანტაზიების ნაყოფი, ეს იდეებისა, რომ თურმე დოგმატები შეიძლება განვითარდეს, თურმე საკუთარ კერძო აზრს, რასაც თეოლოგუმენი ქვია, აქვს არანაკლები მნიშვნელობა ვიდრე დოგმატს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მერთვა, მშვიდობა მოგხსენს, მომავალ შეხვედრამდე.